თუ მართვის მოწმობის აღებას გეგმავ, შესაძლოა მისთვის არასწორად ემზადებოდე. ამიტომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურე. იანვარში თეორიის გამოცდას მოაკლდა 162 ბილეთი, რაც იმას ნიშნავს, რომ 1093 ბილეთის ნაცვლად გამოცდაში უკვე 921 ბილეთი შედის. მიუხედავად ამისა, ბილეთების სხვადასხვა საიტზე ეს ცვლილება ჯერ კიდევ არ ასახულა. ასეთია მაგალითად თეორია ონჯის საიტი და აპლიკაცია. გამოცდიდან ამოღებულ იქნა ისეთი კატეგორიის ბილეთები, როგორიცაა ჯარიმები, კანონმდებლობა, მძღოლის უფლებები და მეხრე. ამიტომ ზედმეტი ბილეთების სწავლის მაგივრად შეგიძლია თეორიის სრული მასალა მარტივი თეორიის კურსით შეისწავლო. კურსი სრულად განახლებულია და ახსნილია ის 921 ბილეთი, რაც გამოცდაში შედის. კურსი არის ონლაინ და მოიცავს ჩაწერილ ვიდეო გაკვეთილებს, რომელზე წვდომაც არის სამუდამო. სულ სამი კატეგორიის კურსია: მსუბუქი ავტომობილის, მოტოციკლის და მოპედის. მათი შეძენა შეგიძლიათ ვებსაიტზე მარტივი თეორია.g.